გამარჯობათ მეგობრებო, მე გიბრუნდებით შემდეგი ვიდეოთი და შემდეგი ვიდეო არის Minecraft-ზე, ეს არის ახალი სერიალი. ჩვეულებრივი Minecraft-ის სერიალი, სადაც ჩვენ დავიშოვოთ ძალიან ბევრი ფული. მე ბევრი ფული არ მაქვს, აი სახლიც ნახე, მხოლოდ პური მაქვს და აქ ინვენტორშიც არ მაქვს ფული რა. აქ ცხოვრობ აქ პატარა ბინაში და თითო ეპიზოდში 100 რკინის, ანუ დოლარის გადახტა მიწევს და ჯერჯერობით რკინა ვაფშე არ მაქვს. და შემდეგ ეპიზოდში მიწევს რომ გადავიხადო 100 რკინა, ესე რომ ეხა უნდა გავიდე გარეთ, გავათვალიერებინებთ ქალაქს პრინციპში და მოდი ჩავიდეთ ეხა. კი გავდივარ კი. მოხროთ კარგ და მოდი ჯერ აქედან დავიწყოთ. აქ ისე და ის არის რა ქვია, სამეცნიერო თუ რაღაცებს იკვლევენ, ისეთი ხმები გამოდის ხოლმე იქედან. მოდი ახლა წავიდეთ ესე და რაღაცები დავათვალეთ, მოკლედ ახალი ჩამოსული ვარ მეც და არ ვიცი ბევრი რამე და მოდი ქვემოთკენ წავიდეთ აქეთ. და ვნახოთ აბა დღეს შეიძლება ვერ ვიპოვო რაიმე სამსახური და შემდეგი ეპიზოდში უჭველი რაღაცას ვიშოვე. ძალიან დიდი ქალაქია და მოდი რა არის აქ? პარკი. შევიდეთ ვნახოთ აბა შეიძლება რაღაც დავიწყოთ სამსახური. ატრაქციონები, მე მგონი აქ დავიწყე ბიჭო მუშაობას რატომაც არ. აი აქ ყვითელი ადგილები. მომენიშნო და დაიკიდეთ რა. ყვითელ ადგილას არის სადღაც. მოდი პრინციპში ჩვენც ჩამოვსრიალეთ ახლა. ნახოთ გამართულია თუ არა და შემდეგ დაველაპარაკოთ პატრონს, მაგრამ ოი. ხო. ხო და აი როგორ რელსები აქვს ხო? ძალიან იდეალური მოუკვდი ზათი. ანუ აქ თუ რაღაცა ვერავინ შემოიპარება, მაგრამ მე როგორ გავიდი ახლა? კაი ხო, მე ახლა პარკურისტი ვარ და გავალ, მაგრამ სხვებს აქ არ უჩევ ესე შემოსვლას. კაი, იდეალური არის და მე მგონი ჯობია რომ დავიწყოთ მუშაობა და რა ვიცი, ხებაცაც შევთანხმდებით. მოდი ახლა უკან არ დავბრუნდები, მაგრამ აქ ვარ ჩამოსული, წავალ. Books, აქ არის წიგნების მაღაზია ალბათ. წავიდეთ უფრო წინ და უეჭველი დალაიქეთ ვიდეო რომ გამოვიდეს შემდეგი ეპიზოდიც. აქ რა ხდება? ეს ალბათ პარკია. ხო და აქ ასე ჩამოვიდები ხოლმე დავისვენებ ესე. რა ვისვენებ. კაი ხო მოდი დავბრუნდეთ პრინციპში ბინაში. და შემდეგ ეპიზოდში დაურეკავ. ნუ ტელეფონი ბინაში მაქვს ახლა არ მაქვს. და შემდეგში დაურეკოთ პატრონს ამის რა. ხო. აი მყვითელი ადგილი სადაც ატრაქციონებია და ვიყიდოთ. აქ კიდე ისეთ ვერაფერს ვერ ვამჩნევ. მოდი ბარემ აგევართ. ახალი მაპის დავხაზოთ რა. აჰა, აქ არის, ნუ მოკლედ ეს მაპები მექნება, რა ვიცი რაში გამომადგება. და ასე ვწავიდეთ, მოდი ჩვენს ბინაში, რომელიც აი ეგერ წითელი რაღაცა ბოლოში რო არის იქ ხაზი, აი იქ არის ჩვენი ბინა რა, ისე ყოველ შემთხვევაში რო იცოდეთ. იქ არის. მე უკვე ვიცი. აქ შემოვუხვევ და ხო. მე ეს ისე გავტეხე სხვადასხვა რომელს რო აქ შემოსახვევი. მოდი აქ ხო არ დავიჯდეთ და ცოტა ხანი აქ ხო არ დაგელაპარაკოთ. აი ესე რა. მოდი დავჯდები აქ. ხო და მოკლედ იქ კარგი სურვილები გამოდის იქიდან, მაგრამ ჯერ ვერაფერს ვერ ვიყიდი, ფული არ მაქვს. მოკლედ თუ გინდათ რომ ვიდეოები გამოვიდეს, უნდა დალაიქოთ და ისე დაწერეთ კომენტარებში რა. ხო. ნუ აღარ მინდა არაფერი, ნუ მაინც ვერაფერს ვერ ვიყიდიდი. წავიდეთ. სახლში ავიდეთ, ცოტა ხანი გავისვენოთ და ვნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები რა. მე როგორც ვიცი 7 მყავს, ოღონდ ამ ქალაქში არ არიან და შემდეგ ჩამოვალე რა თუ დავპატიჟე. ხო, და ეს დავიძინებ აქ. და რაღაცა თუ მოხდება შეგიხმიანებ. ალო, ვიბრძანდებით? რაღაც პარკში ის გაძარცვა მოხდა რა. შეგიძლიათ ამეხმაროთ. ჩემი და რა გინდათ? თუ სამუშაო გინდათ და გაწებიოთ, უნდა დამეხმაროთ. თქვენ ხართ? კი, პარკში. აი, გამოვიქცევი ახლავე. გამოვიქცევი. მე იქ ვერ დაგხდები ძალიან მგონი. კარგი ხო, კარგი. აუ, ღამეა მე მგონი, შუა ღამე ღამეს მოხდებოდა ძარცვა. აუ, იგათება. კარგი ხო, გავიქცეთ, მოდი. არა, ნუ მახსოვს ზუსტად ეხლა, რუკა. არ დაგხვდება. წაყარე ღამე არ იყო. მეგობრებო, გაწვიმდა და ცოტა მოიღრუბა და ღამე არ არის, პროცესი მოიღრუბა და მოიწვია. ხმას ჩაუწევ, თორე წვიმის წვეთები ტვინს დაიღებს. ხო, ნუ ზეპირად მახსოვს თუ დამავიწყა მოკლედ. ალო, ვინ ხართ? ისა ვარ, მიხვედი? ჯერ არა კაცო რა ტვინი წაიღე რა. ჯერ რატო არ მიდიხარ მე სამსახურში ვარ. ღამე თუ ღამე არ არის მოვიწოდება რა. მოკლედ ახლა უნდა წავიდე და ზუსტად არ მახსოვს ესე რომ სად ვარ კაცო? სად ვარ ჩემი? წასული სად ვარ ეს ცოტა მაცა. აუ. მოკლედ იქ რომ მე ვარ დაგიბრუნდები რაღაც ამერია გზები. მოკლედ მოვედით მეგობრებო, ეს არის პარკი და ვნახოთ აბა აქ უნდა ედვათ მე მგონი ფული, ფუკარი ჩამოუღიათ მთლიანი. არა ფული ვაფშე ვერ მოუსწარი აუ წინ წავედი და ვერ მოუსწარია. აქ თუ არა. აუ ახლა აქაც არ იქნება ფული, არა ფული არ არის არსად ბიჭო. ფულის წაიღეს. აუ დამეხა. რა ქენი მიხვედი? კი მივედი. არის ფული? რა ფული კაცო, დაცვა რატო არ გიყენიათ? რა დაცვა, თქვენ ხო გითხარით? მე ეს როდის სანამ მივედი გაუძარცვავთ უკვე ფული ვაფშე არა. აუ, ახლა რა უნდა ვქნა კაცო? აუ მუშაობას ვერ დამაწყებინებ და გავხსნა. კარგი დაიწყე. ეს რა. ხელფასი რამდენი? ხელფასი დღეში რაღაცა 200 რკინა მაქვს. აუ წვიმს უნდა წავიდეს ასე. კარგი ხო, კარგი. დავთვალიანებ აი ხო წადას დავათვალიანებ და წავალ რა. მაგ მოსაწვომია. შეახლა შენი სახლიდან ედროიდას გავა. მე რა ყიდი მაქვს ისინი რა ვიხარ. აი მაშინ წავალ სახლში პრინციპში რა ვაკეთო რა. ესე რა მე რატომ მირეკავს? მოცდო და ამ გზით წავალ. ხო და უნდა წავიდე ახლა სახლში. ეს არ არის თუ ეს არის ხო. რა ვარ ჩემი, კაი რა ვერ მოუსწარი რა. ჩემი. არა და შემელო 500 რკინაც ამერთო, მაგრამ ამ საცოდავს რკინები აღარც ეგ ფული არც აქვს. რკინას რატო ეძახი? ლარს. 500. დღეში 200 ლარი კაი არა. ხო, ეს ვიღაცა ვიხარ კაცო გამღერებე თავი ხო გითხრა. პოლიციას რატო უყვიდით? არ დავხინე. რა გინდა? თქვენ დაგაბრალეს ის პარკის გაძარცვა. რა პარკის გაძარცვა კაცო მე არ გამიძარცვია. თქვენ გაბრალიან კაცო. ვინ მაბრალეს? განყოფილებაში უნდა მოხვიდეთ. ახლა არ ვიცი რა განყოფილება. რა არ იცი კაცო. ხო, კარგი, ამას გავარკვევთ და დაგირეკ. კაი, მაგრამ ისე ვინ მაბრალეს ეგეც მითხართ პარი. ჰა? ვინ მაბრალეს? ვიღაცი ჯუმბერა შავერდი. არ ვიცი. ეს ვინ არის ვაფშე კაცო? არ ვიცი კაცო, ის. ისე ჯუმბერა შავერდი ქვია? ხო. აუ მაგას მე. ახლა ეს შემეტა, აუ ეჭვერ ვიღაცამ გამიჩარ. მე პატრონის რა ქვია ერთი და ორეკო. ალო. ალო. თქვენი პარკის მე რა ქვია თქვენ ისე სხვა შორის? ჰა? რა ქვია? მე ჯუმბერა შავერდი. აა, კაი. და ისე არაფერი. კაი, კარგი. რა არაფერი, ისე პოლიციასთან ხო არ მიხარ დღეს. არა. და სად არის ხო არის? რა ვიცი. კაი. კარგად შენ მე მოგი. არაფერი. ჩემი დღეს, ანუ იმ მეპატრონემ გამიჩალიჩო, რომ მიდიო ბანკს. ნუ გინდა ეში. ბანკი ესა მიზარცვა პარკსო და მე შემატენა რომ მივედი კამერებში მაგას. სახლი არ ვიცი სად მიწარდა. აუ ჩემი რა მეგობრებო დაწერეთ კომენტარებში. ხახსა ლაპარაკი ხო ვიხარ რა გინდა რა? პოლიციელი ვარ. რა გინდა? გზა მონახე და გევტყვი და მოდი. რა გზა განახო კაცო? გარეთ რა ხვალე მოვალ თუ რაღაცა. გზა გარეთ რა ხდება იცი გაიხედე ვაფშე? აბა ჩემთან რატო ათი? არ გამიხედა ერთი წელი ფანგერაში. აა. ხო და გაიხედე ჯობია შენ ახლა. არა გამიხედო, აი მე წმინს კაცო სახლში როგორ წავიდი. მანქანა არ გყავს? არა მყავს კაცო. ფული არ მაქვს რა მანქანა უნდა მყავს. სახლი შედაწეს. იმუშავე კაცო, იმუშავე. რა მაცლით? რას გახსნი კაცო? ო, თავის დროზე რომ მესწავლა კი გავთიშე. თავის დროზე რომ მესწავლა. უთიშე კაცო. არ გამითიშ კიდე გამეთიშა. ხო, ეგ ერთ წუთი. ბა ბინის პატრონს ვეტყვი რომ გამოგავდოთ. ჯერ რა ბინის პატრონს ეტყვი მომისმინეთ ახლა. ან კი მოხვალ. თქვენ ახლა ჯუმბერა გატყუებთ. რა ჯუმბერა გატყუებთ? რას? აი მე მან მითხრა რომ მიდიო იმასთანო რა ქვია. მიდი ჩემი პარკიო მე ვუთხრა რომ მუშაობა მინდა მექი და გამიჩალიჩა რომ მიდიო გაზარცულიაო და მეც რომ მივედი შემატენა რა ფული. მე როგორ მოგატყვილა მაგამ კაცო? რა როგორ მომატყვილა? მაგას ავკენწლავდი სალფეხით კაცო. რა უნდა აკენწლო? ასე აბა სამსახურის დაწყება მინდოდა და მაგიტო. მე მეჩინება იფრე რაღაცებს ყვებით კაცო. რა რაღაცებს სიმართლეა. აუ, მე რომ მდიდარი გავხდი და იქ ვიცხოვრებ, ხო? შენ დაგეცი. ნუ ნატრობ კაცო. რა ნუ ნატრობ, დაინახე. ერთი კომისარს ერთ ელაპარაკე. კომისარი ბრძანდები, რა ქვია თქვენ ის? ა? ნადიმ შაველი. შენ ჯუმბერასი რა ხარ? ა? ბიძაშვილი. რა ეს პოლიციელი ძალიან გაგეგმილი აქვს, ხო ბიჭო? როგორ? არაფერი შენ კაცო უნდა გაგითიშო ერთი რა. მეგობრებო, მოკლედ, ამათმა რაღაცა გამიჩარდნენ, ბიძაშვილები არიან ეს ნადიმაი და ჯუმბერაი. ხო და გამიჩალიჩეს მოკლედ. ხო, გამიჩალიჩეს როგორც ჩანს. და მომატყუეს, რომ ის არისო, რა ქვია. სტადიო რაღაცა და ეს პოლიციელის მისკენ არის და მაგიტომ მიშლის ნერვებს და მაგიტომ ალბათ იმ ჯუმბერა მიცა მაგ ნადიმას ჩემი ნომერი და დამირეკა. აბა დაეხივათ ხვალე. ხმა უნდა ჩავიწერო. ხო, ვიბრძანდებით. პოლიცია ვარ, კომისარი კიდე. ნადიმი ხარ? ეზოს ჩამოდი. სად ჩამოვიდე კაცო, ვერა ხართ? ეზოს ჩამოდი. აი ეზოში ჩამოვიდე. ჩამოდი. ერთ დამაც. სად ხარ შენ? მე ქვეით ბინაში ვარ. ო ეს მატყუებს. სად ხარ? ჩამოდი ქვე. ჩამოდი. მაგას ვარ მომზემე. სად ხარ? და გაბოლი ვარ. შენ რა ნაი პოლიციელი ხარ? მისი შენ იცოდე ხო არა კაი დღე არ გიწერია და იცი. მე კომისარს წესერე შელაპარაკები. კი, შენ მაგარი კომისარი ხარ, მაგ ჯუმბერასაც ვითხარი. ჯუმბერა ვინ? შენი ბიძაშვილი. ვინა ჩემი ბიძაშვილი? შარვერდი ჯუმბერა. მე გუშინ აუტიზმიანი ვიყავ. აუტიზმი შენ რა ვისაბოლე? ხვალე აზა ვიყავ კაცო. შენ ვისაბოლე? წაღანი არ თქვი რომ წაღან დავრია ფუცაში. შენ არა ვინ დაგნიშნე მე? ე ვაფშე კომისარი არის. 112-ში ხვალე დავრეკავ. 112-ში ხვალე დავრეკავ. მე ვთქვი ნადი. 112 მე ვარ კაცო. ნუ არა, სხვას დავრეკავ. 911-ში დავრეკავ. რა ვიღაცა ჯუმბერა თქვენთან მუშაობს თუ არა? ჯუმბერა ნადიმა სახელიც აიცი კაცო, არ მიჩივლო რა. რა ანუ არ ხარ პოლიციელი და მაბოლე. არ კაცო. 112 რატო გიყენია რა? 112 პოლიციელი ვარ კაცო. კი შენ გეტყობა. კარგად რა. ეს ვინ არის მეგობრებო? მოკლედ პირველივე ეპიზოდში საკმაოდ დიდი რაღაცეები გადახვდა, ესე რომ თუ გინდათ რომ გავაგრძელოთ, მოიწონეთ ვიდეო. აუ ჩემი ვიხარ? აუ ესე. უცხო ნომერზე დავრეკე. რა შენ ხარ ისე უნადი? კაი გადი რა გამოდიდე და. ვიღაცა ვერ არის პისმატორზე. ისე ის არის. მოკლედ უკვე თუ გინდათ რომ გამოვიდეს შემდეგი ვიდეო, უნდა დალაიქოთ და გამოიწეროთ ახი. აბა ჰე და აბა ჰო.